წავედით ბავშვობაში. ხო, ბაი, ბავშვობიდან ხო ფაინ დაუბრუნდათ უკვე. მოდი მოგვიღები, სად იზრდებოდი? სად დაიბადე? რა გარემოში იზრდებოდე? ვინ იყვნენ მშობლები და ზოგადად შენი ოჯახის წევრებზე ყველაფერი მოგვიღებია თბილისში. And იყვნენ უკვე ხანში შესული მე რო დაიბადე, დაიბადე ბოლო. დაიბადე ბოლო. Yes. You know? მე ხუთე. Ну, უკვე იყვნენ აი მართლა ხანდახან ჩემთავს იმას ვეძახდი რა ქვია და აბორტის მსხვერპლი ალბათ თუ რა იყო ბებერი ხალხი იყო რაღაც რომ მაგათ ბავშვები იყო არ ვიცი. But yeah, ატო პირიქით ეს ხო ძალიან მაგარი ასაკში შვილი რო ყავს. იცი რა არის შეიძლება არის ასაკის იყო. Oh my god, და ჩემ იყო დაახლოებით უკვე 50-მდე, мама ჩემ იყო 50 და I think so. Yeah, ბებრები იყვნენ, თო ბავშვებში ბებრები. არც ერთი 50 წელს გადაცლებული არ არის ბებერი, ხა ბევრი მაყოლებელი უყურებს. ბავშვი რო გააჩინო, არა, დამერევიან ახლა. გააჩინეთ ბავშვები. 70-80-მდე, that's fast. როგორ მიდიოდა შენი ბავშვობა, როგორები იყვნენ შენს მიმართ? А честно говоря, это ძალიან фантастик. Ами ძალიან га спойлд, როგორი იყო. გათამამებული ძალიან ყველაფერს მიგეთებდნენ სულ, იმიტომ რომ ყველაფერი იყო ჩემი დევი, ჩემი ძმა, you know. А ვისთანაც არ მქონდა მაინც მაინც დიდი კონტაქტი. აი გარი პრობლემა როცა არის ყველა უფრო შობლები უფრო ხან შესული, ყველა გაზდილი, კი იზდები გივლია ყველაფერი ყველაზე favored harshen მაგრამ ამ დროს იცი რა არის უკვე იმ ხელა განსხვავება ასაკობრივი generational როგორ არის ქართულად თაობა თაობა ია იმ ხელა განსხვავება რომ იმის გარდა რომ ძალიან კარგი мама და დედა იყვნენ არც ერთნაირი კავშირი არ მქონდა მაგალითად როგორც ახლა ლევანის და მე ან შორენას და ლევანის იმიტომ რომ ჩვენ თაობა განსხვავება არ გვაქვს მაინც და მაინც right ია so რაღაც ნეგატიურობა არის და რაღაც პოზიტიურობა არის როგორი ბავშვი იყავი? აი როგორც ფელებებით იყავი. როგორც პატა, ჟულიკი იყავი ბავშვი. ალბათ ხო ჟულიკი რა არის ამიხსენე. რა არის ჟულიკი? ჟულიკაც გამიხსენე რა არის ჟულიკი. ცელკი იყავი? ნო. არა? ნო, ნო, მე რო ძან წნარი. წნარი არ ვიყავ, ჩუმი არ ვიყავ. მაგრამ აი როგორც ბიცდოფ ახლა. აი წარმოვიდგინე ახლა გოჩა პატარა, ინო. ბოლო დავიბადეო. კი. სულ რამდენი იყავით? და სად არიან შენ დედმამიშვილები? 5. 5? 5. 5. ჩემი ძმა გარდაიცვალა. ჩემი დები ორნი არიან the USA. ერთი არის აქ. ოსეთ რუსეთში, ასე ვთქვათ. Right? ვლადიკავკაზი. Yeah. Yeah. მაგას სხვა თემა, მაგას that makes me მართლა მაბრაზებს, მაგრამ fine. And that's it. Деда ჩემი არის იქ, მოვა ჩემი გადაიცვა. როგორ? რატო გაბრაზებს? გინდა მაგას საუბარი გადაიდე. ეს ინტერესო ძაა. რუსეთი ნო. მოდი ხა პოლიტიკაში არ გადავიყვანო, ოკეი? არ შენ გინდა, არც მე მინდა, მაგრამ პატრიოტიზმი აქ ვიდრე პატრიოტი. პატრიოტ ხო, აბსოლუტური პატრიოტიზმი, იმიტომ რომ მე ჩემებურად ხელი ჩემი არსებობით რუსეთს პროტესტი გამოუცხადეს დაბადებიდანვე. როცა კი ეს სოფლიო დავინახეთ, შევიგზნე სად და რა ვარ და სად დავიბლე და რა ხდება. ოკეი? ამიტომ არ მჭიდნო მაგისთვის არც პოლიტიკა, არც რევოლუცია და არც არა. დაბადებიდანვე რატო? რუსეთი მე როგორც ვიძახი გარამარტო რუსე, რუსი ხალხი მაგაზე ალაპარაკო. მე ვიძახი მწუნობაში რა იყო ჩემი დაბადების დრო და რა დროში დავიბადე ყოფილი საბჭოთა კავშირი და რა წარმოადგენდა მაშინ so called რუსეთი და სამწუხაროდ დღემდე წარმოადგენს მაგას. So that's big no no for me. ძმა. ძმის ისტორია მოგვიღებ. ო ჩემი ძმა არ მქონდა მაინც მაინც დიდი სახელი რა იყო? ვლადიმირ რუსული, you know. არ მქონდა დიდი ბავშვობაში კონტაქტი, იმიტომ რომ დაახლოებით ერთი ლამისი 15-16 წელი ჩემზე დიდი იყო, at least. სუსანა გაზრი იყო მე დაბადე რომ you know it was like ძალიან დიდი მთელი ჩემი შეგნებული ურთიერთკავშირი. როგორ არის შეგნებული? კონჩენს არ ვთქვა. ჩა. უკვე რო გვიზდებოდი, მაშინ დაიწყო და მე წავედი United States. ხო, მაგრამ აი რა არის, იცი, გაუგებარია ცოტა, აი გასაგებია რომ მშობლებთან დიდი სხვაობა ქონდა ასაკში და გვიანიშვილი იყავი, მაგრამ აი
ძმა და დები რაღაცა პატარა იყავი, ნაბოლარა იყავი, განსაკუთრებული მოფერება, მიდგომა, აღსდაში ჩარევის მცდელობა. აი ვინ გაგზარდა? დებისგან კი? დებმა გაგზარდა ეს თუ არა? კი, როგორ არა, რა თქმა, of course, ამ უფროს მადამ უფრო, ინო ჩემი ძმის შემდეგ. ხო. მაგდა. და მაგის შემდეგ, და მაგის შემდეგ უკვე ია, მაგან არა. მაგრამ ძმაზე რომ ვკითხო კონკრეტულად, არ იყო არც ერთნაირი ბავშობაში კავშირი, იმიტომ იყო ძალიან დიდი, მე ვიყავი ძალიან პატარა, მე ვთან ბავშვი გაზგაზლი კაცი, ოკეი, რაღაცნაირად, you know, ალბათ იმიტომ რომ, you know, boys guys და მაინც და დედობრივი რაღაც გნობა აქვს და ძმა მაინც მას, მამობრივი გნობა არ ქონდა, რაღაცნაირად ქონდა, მაგრამ anyway, თავის ხორება ქონდა, სანამ ოდნავრო წამოვიზარდა, მე რო გავიზარდა, წავედით ამერიკაში ეს დარჩაქ, so არც ერთნაირი ეს ფიზიკური გრძელი, აი, რო გავიხსენოლა, oh my god, right? არ ქონდა, მაგრამ ძალიან კარგი ურთიერთკავშირი ქონდა, რა თქმა უნდა, ანუ long distance. წლების გამო 25 წლის გამო სანამ გარდაიცვალა. Right. აქ რო ჩამოვედი, არ მინახე შეიძლება ქონდა lung cancer, whatever. სიმსივნე ქონდა, pills from cigarette. What's it with cigarettes, right? დიდი ხანი იყო, ალბათ. ვიცოდით სულ ყველა. იქიდან რა თქმა უნდა, რაც შემო ყველაფერს ვაკეთებდი, you know, the medical, დახმარება ექიმები, bla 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 bla, თავისი მეუღლე, დახმარებოდი რაც შემეცო შორენა და მე. და მე რო დაიწყო არსკოლები, რო ჩამოვედი, მანამ არ მინახია საერთოდ. არც ხო ჩამოვიდა ამერიკაში, მე არ ჩამოვედი არასოდეს საქართველოში, right? და რო ჩამოვედი, უკვე იყო ავად, მოვიდე ჩემთან სანახავად, თავის მეუღლე მოიყვანა, იყო დაახლოებით ერთი კვირა. და მე მოითხოვა სახში წასვლა ისე. აქ მივიყვანეთ მაინც ექიმთან, bla bla bla, ძალიან გვიანი ის სამწუხაროდ. და რომ ნახა მე გარდაიცვალა. მაგრამ მოასწარი ნახო. როგორ გაიგე შენი ძმის გარდაცვალების შესახებ? ჩემი ძმის გარდაცვალების შესახებ გავიგე ძალიან არასწორი დროს. მე ვხედავთ იმის არასოდეს არ ხამსაათვი მე რომ უნდა დაქტო 70 თუ რა ნახე ნუ ძმა ვინც კიდე იყოს ნაცნობი უცხო აქ ვარსკვლავების დროს გავიგე 2 საათს ნახევით ადრე სანამ ვარსკვლავები ლაივ გადიოდა და იცი რა არის რა მაშინ ვძოფ like challenge გამოცდა როგორც გამოწევას როგორც არა როგორც გოჩა არა როგორც ნოე არა როგორც აი როგორც არსება როგორი ძლიერი ხარ და ნამდვილად სამწუხარო ძლიერი აღმოჩნდა. მე მგონა არ უნდა ყოფილი არ უნდა იყოს ადამიანი ეგეთი ძლიერი. Right? იმიტომ რომ ისე ჩაი არა მთელ მეთერმა ვერ ამინახებში. No, no, as show must go on, you know. არც ერთ შემთხვევაში show must go on. და გაგზელდა ეს show არ მეკონა თუ გამომივიდოდა და ისე გამოვიდა რომ ჩემი თავი არ მომეწონა. ცოტა სიცოცხლე კონდეს, ია. ტრამპი რამე თქვი შენ ხა ამით.